Pirosmanis საფლავის სავარაუდო ადგილი მკვლევარები არქეოლოგიური გათხრების საჭიროებაზე საუბრობენ. ერთ-ერთი ვარაუდით მხატვარი პეტრე პავლეს ეკლესიაშია დაკრძალული. სპეციალისტების თქმით, ამაზე მინიშნება ეკლესიის მეტრიკულ ჩანაწერებშიცა. ექსპერტები კიდევ ერთ ვერსიაზე მუშაობენ, შესაძლოა ფიროსმანი კუკიაზე დააფლასავეს, სადაც უპატრონო ადამიანებს მარხავდნენ. თვითმხილველების ვერსიებით გამყარებული არგუმენტები და გათხრების დასაწყებად საჭირო პროცედურები ქეთევან ბერაია სპეციალურ რეპორტაჟში. კედლის გაყოლებაზე მარჯვენა მხრიდან გაყოლებული მარჯვენა მხარეს კიდე ადგილი, სადაც ნიკო ფიროსმანი შეიძლება იყოს დაკრძალული პეტრე პავლეს ეკლესიასთან სასაფლაოს აღმოსავლეთის კედელია. 20 მეტრის სიგრძის ჯებირის გაყოლებაზე მინიშნება არცად არის. ჩანაწერების და თვითმხილველების მტკიცებით, ის სწორედ ამ ტერიტორიაზე მიწას ისე მიაბარეს, რომ საფლავის ქვაც არ დაუდიათ. დღეს ზუსტი ადგილის პოვნა უკვე ჭირს. 10 წლის წინათ დაბლით ხარეს უბრალოდ. სხვები მუშებთან ერთად ვეძებთ მაგ ფიროსმანის საფლავს, მაგრამ ვერ აღმოჩნდეთ. ვერსიაზე, რომ აქ შეიძლება ნიკო ფიროსმანი იყოს დაკრძალული, მკვლევარები უკვე წლებია მუშაობენ. აღმოჩნდნენ თვითმხილველები, ვინც დეტალურად გაიხსენა 1919 წლის გაზაფხული და ის, თუ როგორ მოასვენებდა მედროგე პაჭუა ფიროსმანის ცხედარს. დავით ჩაჩანიძესთან ინტერვიუ ჯერ კიდევ 80-იან წლებში ჩაიწერა და დოკუმენტურ მტკიცებულებად იქცა. ის დღეს ცოცხალი არ არის, თუმცა მასთან ინტერვიუ არქივში შემორჩენილია. მედროგეს ხის ორი სახელდახელოდ შეკრული სასახლე მოქონდა, რომ დაგვინახა გადმოგძახა, ნიკალა მომკვდარაო. სასახლეს თავი გადავხადეთ, იქ მართლაც ფიროსმანი იწვა, გაყვითლებული, გამხდარი, საღებავებით დასრულ ტანსაცმელში. აქვე დავამარხინეთ, წესიც აუგეთ და პატარა რიკის ქვა დავადეთ საფლავს. იმ ადგილას დადეს დიდი ლოდი, ნიშნად იმისა, რომ შემდეგ ამოეცნოთ. ეს ხდებოდა ყველაფერი აღდგომის წინ და აღდგომის შემდეგ მოვიდნენ ფიროსმანის ახლობლები, მისი მეგობრები და როგორც ესე ვთქვათ, ქართული წესია, მის საფლავზე დაშალეს სუფრა და დიახ შესანდობარი თქვეს. ვერსიას პეტრე პავლეს ეკლესიის 1919 წლის მეტრიკული ჩანაწერები სამყარებს, სადაც გარდაცვლთა ნუსხაში 297 ნომრად ჩანიშნულია ვინმე ნიკოლოზი. გარდაცვალების მიზეზი მითითებული არ არის. ბოლოს კი ეკლესიის წინამძღვრის მინაწერი ალექსანდრე სამადალაშვილი. მიუხედავად იმისა, რომ ჟურნალში გაკეთებული ჩანაწერის მიხედვით 23 თებერვალს გარდაცვლილი ყველა უცნობი ადამიანის დაკრძალვის ადგილად ნავთლუღის სასაფლაო არის მითითებული, ფიროსმანაშვილების შთამომავლებიც ირწმუნებიან, რომ ის პეტრე პავლეს სასაფლაოზე კედლის გარეთ დაკრძალეს. ქალაქის პირველ საავადმყოფოში გარდაცვლილი როგორც უპატრონო მკვდარი და ქალაქის მეტპერსონალს პეტრე პავლეს სასაფლაოზე დაუკრძალიათ როგორც უპატრონო მკვდარი და სასაფლაო მინიშნებული არ არის და დღეისთვის ჩვენთვის არ არის ცნობილი. 23 თებერვალს მინიშნებულია, რომ გარდაიცვალა ვინმე უცნობი ნიკოლოზი, რომელსაც წესი აუგო მღვდელმა ალექსანდრე სამადალაშვილმა და მისი დაკრძალვა მოხდა ნავთლუღის სასაფლაოზე. და აქვე მინიშნებულია ვინმე მკვლევარის მიერ გაკეთებული, რომ ფიქრობენ ეს უცნობი ნიკოლოზი არის ნიკოლოზ ფიროსმანიშვილი. განსხვავებული ვერსია აქვს ისტორიკოსს და იმ ნაწილს, რომელიც თვლის, რომ ფიროსმანი არა არამიანცის, არამედ მიხეილის საავადმყოფოში გარდაიცვალა ტიფის დიაგნოზით. არგუმენტად მათ ამავე საავადმყოფოში უცნობი მამაკაცის შესახებ გაკეთებული ჩანაწერი მოაქვთ. დაავადების სიმპტომებით ის სწორედ ნიკო ფიროსმანი უნდა იყოს და ამ შემთხვევაში მისი დაკრძალვის ადგილად კუკიის სასაფლაო ითვლება. მივაკვლიე ჩანაწერს, რომელიც გაკეთდა 4 მაისს 1918 წლის 4 მაისს მიხეილის საავადმყოფოში. ის უცნობი მამაკაცი, რომელიც გარდაცვლილია 4 მაისს, 9 მაისს დაუკრძალავთ. აუგეს მას წესი ეკლესიაში და აი აქ წერია თუ სად არის დაკრძალული. დაკრძალულია ნაბანიშნამ კუკიისკა. ორი ვერსიის არსებობა ფიროსმანის გარდაცვალების თარიღს არ დაუთხდის. ისევე როგორც მისი დაკრძალვის ადგილს. მკვლევარები თვლიან, რომ პეტრე პავლეს სასაფლაოზე გათხრების ჩატარებამ შესაძლოა მხატვრის დაკარგული საფლავის აღმოჩენის პროცესი დააჩქაროს. თუმცა მანამდე საკითხის შესწავლა საფუძვლიანად უნდა მოხდეს და მეცნიერთა საბჭო საბოლოო ვერსიაზე შეჯერდეს, რომ საფლავის ზებნა უშედეგოდ არ დასრულდეს.